Ну, ის რომ უძველეს დროში ორნამენტი მხოლოდ ნივთის სამკაულს არ წარმოადგენდა და ის მოიცავდა იმგვარ გამოსახულებებს და ნიშან სიმბოლოებს, რომლებშიც მისი შემქმნელი ადამიანის საზოგადოების წერა წარმოდგენები ცხადდებოდა, არ არის ნამდვილად ახალი აზრი. ამ მხრივ ძალზე მნიშვნელოვან მასალას გვაწვდის კვარარაქსის კულტურა, რომელიც ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე ათასწლეულის მეორე ნახევი და მესამე ათასწლეულის პირველი ნახევი თარიღდება. ამ კულტურის ერთ-ერთი წამყვანი დარგი არის მეთუნეობა და ამ დროს ჯერ არ არსებობს სამეთუნეო ჩარხი და ჭურჭელი ხელით ამოხავს. აი აქ არის ამ სლაიდზე არეალი კვარარაქსის კულტურის გავრცელების და მათ შორის საქართველოშიც ფართოდ არის გავრცელებული. კვარარაქსის კერამიკას თავისებური სახე აქვს, რასაც პირველ რიგში ლაკონიური ფორმები და ჭურჭლის შავი ფერი განაპირობებს. მას შავი ბზინვარე ზედაპირის გამო შავპრიალა კერამიკას უწოდებენ. ეს კერამიკა ძალზე გავრცელებულია ამ დროს, თუმცა წითელკეცა ნიმუშებიც გვხვდება. კვარარაქსული კერამიკის დეკორი თავისებური ხასიათისაა. ორნამენტი ჭურჭლის ზედაპირზე ან ამოტვიფრულია, ან ზემოდან არის დაძერწილი და ორივე შემთხვევაში ორნამენტი ფერით არ არის გამოყოფილი. დეკორი თავშეკავებულ ხასიათს ატარებს. ეს ნაწარმი თავისი სადა ლაკონიური ფორმებით, შავი ფერითა და ზომიერი დეკორატიული შეკულობით საკმაოდ თავშეკავებულ და შეიძლება ითქვას მკაცრ ხასიათს ატარებს. არც ამ ჭურჭელზე დატანილი მოტივები გამოირჩევა დიდი მრავალფეროვნებით, აქ ხდება სხვადასხვა ტიპის ჩაკვეთილი ხაზები, რომბები, სამკუთხედები და ასე შემდეგ, ასევე ზოომორფული გამოსახულებებიც. კვარარაქსის ჭურჭელზე დატანილ მოტივთა შორის ხანგრძლივი დროის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებულია სპირალი და სპირალებით შექმნილი კომპოზიციები, რომლებიც შესაძლოა კერამიკის კანონიკურ ნიშან სიმბოლოს და ერთგვარ სამარკო ნიშანს წარმოადგენს. კვარარაქსის კულტურაში სპირალებით შექმნილ სხვადასხვა კომბინაციას შორის ერთ-ერთია ორმაგი სპირალი, რომელიც კერამიკის გარდა სხვადასხვა დანიშნულების ნივთებზე გვხვდება და ერთ-ერთი აი აგერ საკინძეებია. ამ ფორმას სათვალისებურს, ანუ თვალისებურსაც უწოდებენ, რადგან ის მართლა მოგვაგონებს ადამიანის თვალებს, რის გამოც ზოგიერთი მეცნიერი მის ანთროპომორფულობას განსაკუთრებულად უსვავს ხას და დიდ დედას უკავშირებს. ზოგი კი სამყაროული ხის გამოსახულებად მიიჩნევს, თუმცა მეცნიერთა უმეტესობა სპირალს ბზის აღნიშნულ ნიშნად თვლის, თვალთან მისი კავშირი კი სულაც არაა შემთხვევითი, რასაც ენობრივი თუ ეთნოგრაფიული მასალაც გვიდასტურებს. აქ შორს არ წავალ ვიტყვით, რომ მზის უძველესი სახელები მზირა, მზერა, მჟარი, ასევე სიტყვა ბზინვაც მზესთან არის დაკავშირებული და ზედა მზერა საერთოდ ერთი ძირის მქონე სიტყვებია. კვარარაქსული, ეგრეთ წოდებული ორმაგი სპირალის სიმეტრიის ღერძზე აგებული გაწონასწორებული კომპოზიცია ერთი შეხედვით მყარი დასრულებული და სტატიკურია, მაგრამ მისი ახმისას ადამიანის მზერა მუდმივად მის შემადგენელ ელემენტებზე სრიალებს. ანუ თავად ამ საკუთარ თავში ჩაკეტილი კომპოზიციის შიგნით ტრიალებს და მისი ახმის პროცესი დინამიკურია, მოძრაობა კი ურთიერთშექცევადი. შესაძლოა ვივარაუდოთ, რომ ამგვარი კომპოზიციური სტრუქტურა მზის სადღეღამისო მოძრაობას აღნიშნავს. თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ უძველესი ადამიანისთვის მზე, ისევე როგორც მთელი ბუნება ცოცხალი არსება, სრულიად სარწმუნო იქნება, რომ ეს ნიშანი მზის ამოსვლას, ანუ მის დაბადებას და მის ჩასვლას, ანუ სიკვდილს, გარდაცვალებას განასახიერებს. ორ მხრივ დახვეული შეწყვილებული სპირალების ურთიერთგადადენა ერთგვარ რიტმს ქმნის. რიტმი კი დროის კატეგორიად განიხილება. ცხადია, არაფერი გასაკვირი იმაში, რომ დრო მზესთანაა კავშირში, მაგრამ ისიც განსათვალისწინებელია, რომ ეს ის დრო არაა, რომელსაც ჩვენ თანამედროვე ადამიანები მზის საათის საშუალებით ავითვლით. ესაა ჟამთა ცვლა, მარადიულად განმეორებადი სიკვდილ-სიცოცხლის მონაცვლეობა. ანუ ამ დროის ადამიანისთვის ესა დროის არა ამსოფლიური, არამედ კოსმიური განცდა, კოსმიური დროჟამი. ამ არტივ კომპოზიციაში მნიშვნელოვან როლს ასრულებს ვერტიკალური ღერძი, რომლის მიმართ სპირალი მზე ხან ერთ მხარეს ბრუნავს და ხანაც მის მეორე მხარეს ექცევა. ცხადია, ვერტიკალური ღერძი სამყაროს ღერძს განასახიერებს,
რომელზეც ძველი ადამიანის წარმოდგენი დასხმულია სამყაროს კნელები, ზესკნელი, სკნელი და ქვესკნელი. თუ ამ კომპოზიციის რიტმის გაანალიზებამ დროის კატეგორიასთან მიგუყანა, მისი წონასწორობის პრინციპზე აგებული კომპოზიციური სტრუქტურა სივრცის გააზრებაზე უნდა მიგვითითებდეს. ცნობილია, რომ როგორც კი ჩნდება, ნუ ეს მეცნიერებს უწერიათ ამის შესახებ, როგორც კი ჩნდება მწყობრი კომპოზიცია, ჩნდება წარმოდგენა სივრცეზე და მისი სივრცის გააზრების კონცეფციაც. პალეოლითის ხანის კედლის მხატვრობის ნიმუშებში გამოსახულებების ნებისმიერად ყოველგვარი კომპოზიციური სტრუქტურის გარეშეა განლაგებული სიბრტყეზე. ეს კი განპირობებულია სივრცის ახმის თავისებურებით. მათ შემქმნელებს ჯერ კიდევ არ აქვთ ჩამოყალიბებული, ეს ლერუა ბიურანის მოსაზრება არის, ჩამოყალიბებული სამყაროს მწყობრი სურათხატი. და როგორც ბიურანი ამბობს, ლერუა ბიურანი ამბობს, პალეოლითის კულტურაში სივრცე უპირველეს ყოვლისა იყო ის გზა, რომელზეც მომთაბარე ტომები გადაადგილდებოდნენ. ადრე სამიწათმოქმედო ტომთა ერთ ადგილას დაფუძნებამდე კი განსაზღვრა სივრცის გააზრების ეგრეთ წოდებული სტატიკური თვალსაზრისი, რადგან გაჩნდა სამყაროს ღერძი, აქსის მუნდი. სწორედ ამ კულტურებში ჩამოყალიბდა სივრცის გააზრების ეგრეთ წოდებული სტატიკური თვალსაზრისი, რომელიც გაიაზრება როგორც სამყაროული კოსმიური სივრცე თავისი ტრიფოტომიური სტრუქტურით. ამგვარად აქ არც დრო და არც სივრცე არაა მსოფლიური. დრო მარადიულად განმეორებადი სიცოცხლის მონაცვლეობით აგებული ჟამთაცვლა და ამავე დროს სივრცეთა მონაცვლეობაა, ნუ სკნელი, ქვესკნელი, ზესკნელი. როგორც გასტერი ამბობს, ტოპოკოსმია, რომელშიც მიწიერი მუდმივად გადაედინება მიღმიერსა და ტრანსცენდენტულში. Ну, ეს ვინ როგორ ახერხებს ამ სივრცეების გადალახვას, ეს კიდე ცალკე თემაა. ხოლო დროებითი მარადიულში და პირიქით. სწორედ ამ ტოპოკოსმის განსახიერება ორმაგის სპირალი. ის ამ ადრესამიწათმოქმედო საზოგადოების სამყაროს ხატია, იდეოგრამა, როგორც მანანახიდაშელი უწევდებს, კოსმოლოგიური ფორმულა, რომელიც აღწერს კოსმოსს, კოსმიურ დროსა და სივრცეს. კვარარაცის კულტურაში სპირალის მოტივი სხვაგვარი კომბინაციითაც გვხვდება. თუმცა ინარჩუნებს ამ მნიშვნელობას, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ. ამ მრავალფეროვან სახეებს შორის გამოირჩევა ჯვრის პრინციპზე აგებული ოთხი სპირალით შექმნილი კომპოზიცია. მსგავსი ორნამენტული სახე ფართოდაა გავრცელებული სხვადასხვა ადრესამიწათმოქმედო კულტურებში, მათ შორის ევროპაშიც და სხვაგანაც. პარარაქსის კულტურაში ოთხი სპირალით შექმნილი კომპოზიცია ჯვრის პრინციპზეა აგებული, მაგრამ ამ შემთხვევაში აი ეს ევროპული ნიმუშია, უკაცრავად დამაგვიანდა ამის გადართვა და ეს უკვე ჩვენი. მაგრამ ამ შემთხვევაში ჯვარი გამოსახული არაა, თუმცა სპირალთა განლაგება წარმოსახულ ჯვარს ქმნის, რომლის ჰორიზონტალურ და ვერტიკალურ კლავებს შორის ოთხი სპირალია გადაბმული ერთმანეთზე. ცნობილია, რომ ჯვარი სამყაროს სივრცობრივ სტრუქტურასაც მოიცავს საკუთარ თავში და როგორც უკვე აღნიშნეთ, თუ ვის ვერტიკალურ ღერძზე სამი სკნელი ასმული, მის გადამკვეთ ჰორიზონტალურ ღერძზე ძველი ადამიანის წარმოდგენით წინა სკნელი და უკანა სკნელიცაა განთავსებული. თუ ამ ჭრილში განვიხილავთ ამ მოტივს, აღმოაჩენთ, რომ ვერტიკალურად გადაბმული სპირალები, წყვილები, მზის ერთი მდგომარეობიდან ერთი სკნელიდან მეორეში გადასვლას აღნიშნავს. მაგრამ აქ კვლავ მზის დღეღამის მოგზაურობა, მისი დაბადება კვდომის მისტერიაა დაშიფრული, როგორც ეს შეწყვილებული სპირალების შემთხვევაში იყო. თუმცა აქ ამ მისტერიის სახე ხატი უფრო დაწვრილებითია, წყალებში რა თქმა უნდა, თუ შეიძლება ასე ითქვას, თხრობა ისე წყალებში უფრო დეტალურია და კიდევ უფრო ცხადად წარმოაჩენს ამ გამოსახულების შექმნელი საზოგადოების წარმოდგენას სამყაროს აგებულებაზე, სივრცესა და დროზე. ამ საზრისის მქონე ნიშან სიმბოლოების გამოსახვის ფაქტი მოცულობით სივრცობრივ ფორმაზე, კერამიკულ ჭურჭელზე კიდევ უფრო ამყარებს ყოველივე ზემოქმნილს. ჭურჭელი ძველი ადამიანისათვის არამხოლოდ მოხმარების საგანია, ისევე როგორც საცხოვრებელი სახლი არაა მისთვის მხოლოდ მეტნაკლებად მოსახერხებელი თავშესაფარი. ყველაფერს, რასაც იგი ხელით აკეთებს, მხოლოდ სააქაოსთვის როდი ქმნის, იგი საკუთარ ნახელავს მთელი სამყაროს კონტექსტში, სამყაროს მოდელის ანალოგიით მოიაზრებს. ჭურჭლის შექმნა საკრალური ქმედება,
იყო და ქაოსიდან წესრიგის შექმნის აქტთან, ანუ კოსმოსის შექმნასთან ასოცირდებოდა. ამ პროცესში უკიდეგანო დაუსაზღვრავი სივრციდან კონკრეტული ფორმის მეშვეობით ახალი მოწესრიგებული სივრცის გამოწალკევება, კოსმოსის დასაზღვრა, დაბადება ხდებოდა. ხომ არ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ კარარაქსის კერამიკული ჭურჭლის ზედაპირი შავი ფერი გარესკმელთან, ანუ კოსმოსის შემოსაზღვრავ გარსთან ასოცირდებოდა, რომელიც ჩვენი ტრადიციის მიხედვით იყო ბინდისფერი. და ზუსტად ვთქვათ, შავიც არ არის, აი რაღაცა ღია მუქი ნაცრისფერია. სპირალებით შექმნილი კომპოზიციების ჭურჭლის ზედაპირზე დატანით ხდებოდა სამყაროს სივრცობრივი აგებულებისა და კოსმიური დროის რიტმული ციკლური ცვალებადობის ჭურჭლის გარე პირზე, გარესკნელზე დატანა და ამით მის შიდა სივრცეზე პროექცირება. ანუ ჭურჭელი მისი ზედაპირითა და შიდა სივრცით გაიაზრებოდა როგორც კოსმოსის ხატი. მასზე დატანილი ორნამენტი კი ამ კოსმოსის უზეგადეს მასტრუქტურირებელ კანონზომიერებებს ასახავდა, რომლის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კანონზომიერება ამ კულტურის ადამიანის წარმოდგენით სამყაროს ციკლურობა, მისი მარადიული წრებრუნვაება. ამ ფერხულში ჩაბმული იყო არა მარტო მზედა ციური სხეულები, როგორც ეს ახლა აი ამ ნიმუშის მიხედვით ნახეთ, სპირალების მიხედვით, არამედ მიწიერი სამყაროც, რასაც პარარაქსის კერამიკაზე ზოომორფული გამოსახულებების გაჩენაც გვიდასტურებს. ტყარარაქსის კულტურაში ზოომორფულ გამოსახულებათაგან ყველაზე ხშირად ირმისა და წეროს ფიგურებს ხვდებით და აღსანიშნავია, რომ ისინი ჩვენ მიერ განხილულ ორნამენტულ კომპოზიციებში ძალიან ხშირად არიან ჩართული. სპირალებით შექმნილი კომპოზიცია ყოველთვის ტყარარაქსის კერამიკის დეკორის ცენტრალურ ბირთვს წარმოადგენს. აი აქ ჩანს ეს კარგად. ეს ფათაშორის სომხეთში აღმოჩენილი ეს ჩვენი მასალა არ არის, მაგრამ ტყარარაქსის კულტურაა. ცენტრალურ ბირთვს წარმოადგენს. ცხოველთა გამოსახულებები კი მის ორ სამხარეს სარკისებური პრინციპით არის განლაგებული და მთლიანობაში ჩაკეტილ გაწორასწორებულ ჰერალდიკურ კომპოზიციას ქმნის. ძალზე დაბალი რელიეფით გამოყვანილი ცხოველთა ფიგურები ლაკონიური და უკიდურესად პირობითია. ისინი გარკვეულწილად გეომეტრიული ფიგურების მსგავსად ერთგვარ ნიშნებად აღიქმება. სპირალებთან თანაწყობაში ყველაზე ხშირად ხვდებით წეროს გამოსახულებებს. მათ შორის ერთ-ერთი საინტერესო მოტივია წერო, რომელსაც ნისკარტი სპირალი უჭირავს. წერო გადამფრენი ფრინველია, ის გაზაფხულის მაცნია და ამდენად წელიწადის წრებრუნვაზე, ბუნების ნაყოფიერებაზე მიგვანიშნებს. ამავე დროს წერო სამყაროებს შორის მაკავშირებელ ფრინველად მოიაზრება. ამიტომაც სხვადასხვა ხალხის მითოლოგიაში, ისევე როგორც ევროპელთა წმენა წარმოდგენებში, წერო ბავშვის დაბადებასთან არის დაკავშირებული. ისინი თვლიდნენ, რომ ჩვილი ბავშვები ოჯახებში გაზაფხულზე სწორედ წეროებს მოყავდათ. ანუ ის დაზაბადებელი სულის მებზურის ფუნქციას ასრულებდა. აი აქ კარგად ჩანს რამდენიმე მაგალითზე, თავიც კი სპირალისებური აქვს და ხშირად არის ხოლმე, რომ პირდაპირ ნისკარტით უჭირავს. სამწუხაროდ ვერ გადავიღე მუზეუმში, ეხლა არის ამის ნიმუშები, მაგრამ ვერ მოახერხე გადაღება. საინტერესოა, რა მნიშვნელობას იძენს სპირალი მზე წეროსთან მიმართებით, რა შუაშია მზე, აი წეროს რატო მოყავს. როგორც ზემოთ აღნიშნეთ, სპირალი მზის მარადიული წრებრუნვის აღნიშნულ გამოსახულებას წარმოადგენს. მზე მარადიულია და სამზეოს კნელის ყველა ცოცხალი არსებისათვის სიცოცხლის მიმნიჭებელი. ანუ მაკროკოსმიურ დონეზე მზე სიცოცხლის წყაროა. მიკროკოსმიურ დონეზე, ანუ ადამიანისათვის მისი ადეკვატი, მისთვის სიცოცხლის მიმნიჭებელი და მარადიული გახლავთ სული, ანუ ადამიანის მზე. ამას სადასტურებს ქართულ ენაში შემორჩენილი გამოთქმები: შენ მზეს ფიცავ, შენმა მზემ და ასე შემდეგ. ამგვარად ყველა ადამიანს თავისი მზე, სული, ანუ თავისი წილი მზე ჰქონდა. ამრიგად და ნაწილიანიც სიტყვა აქედან მომდინარეობს. ამრიგად წერო, რომელსაც ნისკარტით სპირალი უჭირავს, ან თავის მაგივრად სპირალია გამოსახული, განასახიერებს მის მიერ ახალშობილი სულის სულეთიდან სამზეოში შემოყანას, რაც ამ წრედა წარმოდგენის მიხედვით ადამიანსაც წრებრუნვის მარადიულ ციკლში აქცევს. აი ეს წარმოდგენა, ბევრი ქართული მასალის მოყანა შეიძლებოდა, მაგრამ ვინაიდან ილუსტრაცია მქონდა ეს გახლავთ განძის მენხირი, რომელზეც ქვემოთ ხედავთ თქვენ ორი წეროა და ზემოთ თვალია, აი ისრით არის მინიშნებული.
ანუ პირდაპირ და ძალიან ხშირია, რომ სამხრეთ საქართველოში სწორედ აი ამ ნეგირებზე ზემოთ იკეთებენ ბუდეს. და კიდევ ერთი ლალია და ძიქვა არის ესეთი ორი ნეჰირი, რომელთანაც უშვილო ქალები მიდიან, კარაქს უსვავენ და შვილოსნობა შეთხოვენ. ანუ წერო პირდაპირ აი ამ ფუნქციას ასრულებს. ცხოველთა გამოსახულებიდან კარარაქსის კულტურაზე ყველაზე ხში კულტურაში ყველაზე ხშირად ირმის გამოსახულებას ვხვდებით წეროსთან ერთად. მაგალითად, ამ პერიოდით დათარიღებული ერთ-ერთ დერგზე, აი ეს ირმებია, ეს ისე ქვაცხე ეს არის ამ პერიოდის დიადემა არის, რომელზეც ეს ირმებია გამოსახული, თუმცა ეს არის სპილენძის არის და არა თიხა, მაგრამ პარალელია ფაქტიურად. ამ პერიოდით დათარიღებულ ერთ-ერთ დერგზე ცერტში გამოსახული ოთხსპირალიანი მოტივის ორივე მხარეს სარკისებურად განლაგებულ თითო ირემს ხედავთ. სამ მხარეს შველია, მეორე მხარეს ქორბუ და ირემი. ირმის გამოსახულება ფართოდ იყო გავრცელებული ადრე სამიწათმოქმედო კულტურებში და არამარტო საქართველოს ტერიტორიაზე, მაგრამ საქართველოში უძველესი მოსახლეობის წენა წარმოდგენებში უკვე ენეოლითის ხანიდან მონაწილეობს ირემი სამონადირეო ეპოსში, ეთნოგრაფიულ მასალაში ხვდებით და ასე შემდეგ. არ წავიკითხავ ამას ახლა მთლიანად. ირმის გამოსახულების ერთ-ერთი ასპექტი უკავშირდება მის ტყავს, ბეწვს. ირაკლის ურგულაძის აზრით, ცხოველის ბეწვი გარეთმა, როგორც მას ქართველები უწოდებენ, განიხილება როგორც მეტაფორა განაყოფიერებული აყვავებული მიწისა. სადაო არ არის, რომ მიწათმოქმედების საწყისი ხანიდან ტყავი, ბეწვი მიწის ანალოგიურად განიხილებოდა, ეს ციტატაა ირაკლის ურგულაძის, და შეადგენდა სიმბოლურად ადეკვატურ მწკრივებს, მიწა, სხეული, მცენარე, ბეწვი. ამგვარად ირმის გარეთმა ბეწვი ბუნების მცენარეული საფარის კვდომა აღდგომას, ანუ ბუნების წლიურ ციკლურ წრებრუნვას, მის ყოველწლიურ განახლებას გულისხმობს და ნადირის ბეწვის ცვლაც, აი წელიწადის სხვადასხვა დროს ამ კონტექსტში სრულიად ლოგიკურად ჯდება. ცხოველთა სამყაროც რო ჩართული ამ ციკლურ წრებრუნვაში, ამაზე დერგზე გამოსახული ეს ირმის ორი გამოსახულება მეტყველებს. შველი დაბადების აქტს განასახიერებს, ანუ ახალად დაბადებულ, ასე ვთქვათ, შველი ახლად დაბადებულია, ხოლო ქორბუ და ირემი კვდომის. ამას კიდევ უფრო განამტკიცებს მათი კომპოზიციური განდანწილება დერგის მუცელზე სპირალთა ჯგუფის მიმართ, მათი ერთმანეთის აი სრულიად საპირისპირო მხარეს გამოსახვა გვაფიქრებინებს და დაპირისპირებულები არიან ფაქტიურად, რომ ისინი სხვადასხვა დროსა და სივრცეში ყოფებად გაიაზრებიან და მთელი სამყაროს საერთო ციკლურ წრებრუნვაში, ანუ დაბადება კვდომაში არიან ჩართული. ირმის კიდევ ერთი და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტი მისი რქებიდან იღებს სათავეს ქართულ ფოლკლორში ირემის ზებუნებრივი ზნის მატარებელ და ზეციურ სამყაროსთან დამაკავშირებელ არსებად მოიაზრება, სწორედ დატოტვილი რქების გამო. ზღაპრებში ხშირად ხვდებით გმირს, რომელიც ირმის ქორბუ და რქების მეშვეობით ზეცაში ადრის, რაც ჭეშმარიტების წვდომას, სამყაროს კანონზომიერებათა შესახებ ცოდნის მოპოვებას, ინიციაციას ნიშნავდა. ინიციაცია კი ერთგვარ სიკვდილს და ახალ ხარისხში ასვლას, ხელახალ დაბადებას გულისხმობდა. სწორედ აი აქ იგულისხმება ადამიანი, მიუხედავად იმისა, რომ მისი გამოსახულება ამ კულტურის ძეგლებზე არ ხვდება. ამ მოსაზრებას გვიდასტურებს უფრო მოგვიანო ხანის აი ეს ყაზბეგის განძიდან აი ეს ზარაკი, რომლის ერთმანეთზე შედგმული მაგარი დახრეხილ დატოტვილი რქებით შექმნილ კონსტრუქციას წარმოადგენს და მის თავზე ფალიკური ფიგურაა დასმული. ირემი მხოლოდ ზეცასთან მაკავშირებლად როდი მოიაზრებოდა, ის სულებთან, ქვესკნელთან და შესაბამისად წინაპრებთან კავშირშიც ეხმარებოდა ადამიანს, რაც რიტუალის საშუალებით ხორციელდებოდა. ამის დასტურია ქვაცხელების ნამოსახლარის ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლში აღმოჩენილი მასალა, სადაც სხვადასხვა ნივთებთან ერთად აღმოჩნდა ირმის ჩონჩხი, რომელიც დაწვენილი იყო მარცხენა გვერდზე, მერჯის ძვალთან კი მიბჯენილი ჰქონდა სპილენძის პატარა ისრის წვერი. როგორც ჩანს, ირემი დაჭრილი იყო. მანანახი და შელი ვარაუდობს, რომ სამყაროს ცენტრში კერასთან ირმის რიტუალური სიკვდილით კოსმოგონიის აქტი სრულდებოდა. თუმცა ჩვენ ამ რიტუალის კოსმოგონიური აქტის შინაარსის უფრო მეტად დაკონკრეტებაც შეგვიძლია. საცხოვრების ცენტრალურ ღერძზე განლაგებული კერია ქვესკნელს უკავშირდება, ესა ღამის მზე. მზე, რომელიც ქვესკნელშია ჩასული და იქ მოგზაურობს. თავად კერიის ფორმაც ამაზე მიგვითითებს. ნუ წრიულია, წითელი ბორდური აქვს, მიწაში ჩალესილია და პლუს ამ
ქართული ტრადიციის მიხედვით კერის ქვეშ ასაფლავებდნენ ხოლმე თავდაპირველად, უფრო ძველ, ასე ვთქვათ, ადრეულ ეტაპზე, ადრე სამიწათმოქმედო კულტურებში ასაფლავებდნენ წინაპრებს. გარდა ამისა, საინტერესოა, რომ ირმის მენჯის ძვალთან მიჯენილი სპილენძის პატარა ისრის წვერი მიგვანიშნებს, რომ ირემი მკვდარი არა, ვერ მოკლავდა ისეთი პატარაა. ის დაჭრილია. საგულისხმოა, როგორც პალეოლითის ხანის მხატვრობაში, ისე ადრე სამიწათმოქმედო ტომების მიერ შექმნილ ნადირობის ამსახველ გამოსახულებებში არასდროს ხვდებით მოკლულ ცხოველს. ის ყოველთვის დაჭრილია. ცხადია, რომ ძველი ადამიანის წარმოდგენით დაჭრილია, ანუ ორი სამყარო ზღვარზე და პირდაპირ სამყაროს ცენტრში, პირდაპირ ქვესკნელთან, სადაც სულეთის, ასე ვთქვათ, სამყაროა, აი იქ მოთავსებული დაჭრილი ირემი, სულეთში მოგზაურ ღამის მზესთან, წარმოაჩენს, რომ ქვაცხელებში სულეთთან, მიცვალებულებთან, საკუთარ წინაპრებთან კავშირის დამყარების რიტუალი ხორციელდებოდა და ეს სწორედ აი დაჭრილი ირმის საშუალებით ხდებოდა. ამგვარად ზეცას ირემი სხვადასხვა სკნელებს შორის კავშირს განასახიერებდა, თავისი რქების გამო კოსმოგონიური ხის ადეკვატურ მნიშვნელობას იძენდა და სამყაროს უნივერსალურ ხატს განასახიერებდა, რომელიც მოიცავდა სამივე სკნელს. ამ შემთხვევაში კი ირემი სამყაროს მთლიანობის იდეას, სამყაროში მოქმედ კანონზომიერებათა ერთიანობის პრინციპს გადმოცემს. ამგვარად, თუ პარარაქსის კულტურის ჩვენ მიერ განხილული გამოსახულებების შესახებ შელობას შევაჯარებ, დავინახავთ, რომ ამ კულტურის სახე ხატი მთელ სამყაროს, კოსმოსს მოიცავს, სპირალი მზე ასტრალური სამყაროს და ასევე ადამიანის სულის ნიშანია, წერო ბუნების წლიური ციკლურობისა და ადამიანის რეინკარნაციის, ხოლო ირემი ერთი მხრივ ბუნების, ფლორისა და ფაუნის წლიური წრებრუნვისა და ნაყოფიერების აღმნიშვნელია, მეორე მხრივ კი სამყაროს მთლიანობის და მასში მოქმედ კანონზომიერებათა ერთიანობის პრინციპის ნიშან სიმბოლოა. ამ სემანტიკურ წკრივს ზე წერო ირემი ადამიანი, თუმცა ადამიანი გამოსახული არ არის, მაგრამ იგულისხმება, ერთი იდეა სამყაროში მოქმედი ერთი კანონზომიერება, ციკლურობა, მუდმივი რეინკარნაცია აერთიანებს. რეინკარნაციის პრინციპი მოქმედებს როგორც ასტრალურ სფეროში, ასევე პროფანული სამყაროს ყველა სფეროში. ამ წრივში ჩართული ადამიანიც. ნაყოფიერება, რომელიც მეცნიერებს სრულად სამართლიანად მიაჩნიათ ამ ეპოქის წამყვან იდეად, ადამიანზეც ვრცელდება და როგორც ხედავთ, არამარტო სხეულებრივ, არამედ მისი სულის ნაყოფიერებას, რეინკარნაციასაც გულისხმობს. როგორც უკვე აღნიშნეთ, პარარაქსის კერამიკის ორნამენტული დეკორის მოწესრიგებული სიმეტრიის ღერძზე აგებული კომპოზიციური სტრუქტურა აქვს. ჭურჭლის იგივე კოსმოსის ხელზე დატანილია თავად ამ კოსმოსის ფორმულა, მისი სტრუქტურირებული ხატი, რომელიც მოიცავს არსებობის ძირითად კატეგორიებს და მისი არსებობის ძირითად პრინციპებს, ციკლურობას, ნაყოფიერებასა და რეინკარნაციას. მიუხედავად იმისა, რომ პარარაქსის კერამიკაზე დეკორის ჩაღარულ ტალღოვან ხაზოვან ელემენტებსაც ხვდებით, თავარი გამოსახულება მაინც სიმეტრიის პრინციპზე აგებული, გაწონასწორებული, ხშირად სარკისებული კომპოზიცია, რომელიც მთავარ აზრობრივ და კომპოზიციურ მახლს წარმოადგენს და ჭურჭლის ერთგვარ მთავარ ფასადს ქმნის. ანუ ერთი აქცენტია, აკორდია, თუ შეიძლება ესე ითქვას. დეკორის ეს ელემენტი აღიქმება როგორც მჟღერი მრავალხმიანი აკორდი, რომელსაც მომდევნო ხანის თრიალეთის კულტურაში კერამიკული ჭურჭლის ხელზე დედანდი ორნამენტური მრავალხმოვანი მრავალჟამიერი ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, ცვლის. ეს უკვე ტიპიური ორნამენტია, რომელიც ელემენტთა უსასრულო განმეორებადობის პრინციპითაა აგებული. აქ ერთმანეთში მელოდიასავით გადაედინება შედარებით რთული სხვადასხვაგვარი ორნამენტული ფორმები. ისინი გარს ურბეშ ჭურჭელს და ადრე სამიწათმოქმედო კულტურაში ჩამოყალიბებულ სამყაროს მუდმივი ციკლური წრებრუნვის, ტრანსფორმაციისა და რეინკარნაციის იდეას კიდევ უფრო სახიერად წარმოაჩენს. მითოსური ცნობიერება არ ცნობს სიკვდილის ფაქტს. ეს კასირერის ციტატა გახლავთ. ყველაფერი, რაც ცოცხალია, მზე, ციური სხეულები, ბუნება, ადამიანი, გარდა ცვლათა მრავალ ჟამს გადის. ამჟამინდელ და იმჟამიერ სიცოცხლეთა მონაცვლეობა სამყაროს მთავრეს კალდონს, მარადიულ გარდასახვას, დაბარდება გარდაცვალებას გულისხმობს. ხოჩურს ამ კონტექსტში ძალიან საინტერესოა ჩვენი მრავალ ჟამიერიც.
რას ნიშნავს სიმღერაზე ვამბობ. რომელ ჟამებს გულისხმობს, ასე ვთქვათ. ეს ხედვა სწორედ ადრესამიწათმოქმედო კულტურების წიაღში ჩამოყალიბდა და მოგვიანებით მთელი წარმართული სამყაროს ცნობიერების ფაკუთხედად იქცა. როგორც მანანახი და შელი ამბობს, ადრესამიწათმოქმედო ტომების, კერძოდ პარარაქსელების მიერ შექმნილი სამყაროს მოდელი იმ ეპოქის სულიერი კულტურის უმთავრესი მიღწევა, რომელმაც მტკიცედ მოიპოვა ადგილი დიდი ხნით დამკვიდრდა და გარკვეული ცვლილებებით ქრისტიანობის შემოსვლამდე მოაღწია. უფრო მეტიც შეიძლება თავად ქრისტიანობაშიც ვიპოვოთ ამისი მარცვლები. ახლა თუ თავად ზემოთქულს მთლიანად შევაჯამებ და თან კაცობრიობის განვითარების ეტაპებს განვიხილავ, გადავხედავ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ ქრისტიანობა თეოცენტრულია, რენესანსი ანთროპოცენტრული, მე-19-მე-19 საუკუნეების ეპოქა სიენტოცენტრული, თანამედროვე ეპოქა, დღევანდელი მე-20-21 საუკუნე, ტექნოცენტრული, მაშინ აი ეს ეპოქა, რომელზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, სწორედ კოსმოცენტრულია. ანუ კოსმოსია ცენტრში და ის მოიცავს ყველაფერს, მათ შორის ადამიანსაც. აი სწორედ ეს არის, როდესაც ამბობენ, რომ ადამიანი თავს კოსმოსის სამყაროს ნაწილად გრძნობს. აი სწორედ ამ პერიოდში ყალიბდება ეს, ასე ვთქვათ, პარადიგმა. რომელიც მე ირღვევა ცხადია. მადლობა ყურადღებისთვის.